მერკური სასწორში. მერკური სასწორში არიან ადამიანები ძალიან უყვართ ფლირტი. აი ძალიან ბევრს საუბრობენ. მერკური სასწორში არიან, იცით რა, მერკური სასწორში აქვს თავისი შარმი, მოდი ასე ვთქვათ, იმ გაგებით, რომ შეუძლიათ, რომ ძალიან რბილ სიტყვებს არჩევენ, როცა გესაუბრებიან, რა, ისეთი სიტყვები არ აქვთ ხოლმე. ხშირად, ანუ აი ძალიან ბასრი ასე ვთქვათ. მერკური სასწორში არიან ადამიანები, რომლებსაც ძალიან მოსწონთ ხოლმე, სხვათა შორის სამართალი, ანუ ზოგადად ფაკულტეტის და ისეთ სამართალი ძალიან მოსწონთ ხოლმე რა და განათლება ამ მიმართულებით და ზოგადად დაცვა ანუ სამართლიანები უნდათ რომ იყვნენ. მერკური სასწორში ადამიანები არიან, იცით როგორი საუბარი აქვთ, აი ძალიან იურიდიული, მოდი ასე ვთქვათ, რა, აი ძალიან ის საუბრობენ, აი ძალიან ფორმალურად შეიძლება რომ ისაუბრონ და ძალიან მოზომილად ასე ვთქვათ, რა. აი როგორც იურისტები. აი ძალიან კარგი იურისტები არიან ხოლმე მერკური სასწორში, სხვათა შორის შეუძლიათ ეს. ასევე მერკური სასწორში მოსწონთ მერკური სასწორში ადამიანებს მოსწონთ ტრანსპორტი, ასევე შეიძლება ითქვას, რომ კლასიკურ სტილში, მაგრამ დიდი სიჩქარით. რა ძალიანაც გასაკვირი არ უნდა იყოს. ასევე მერკური სასწორში არიან ადამიანები, რომლებიც განათლების კუთხით უღრმავდებიან, თუმცა ეხლა ძალიან რომ ანუ აი მთელი ცხოვრება უნდა სწავლათ, ხო ვერ ვიტყვით ნაკლებად, ხო? მაგრამ სწავლა უყვართ. აი დროს ამ მასობაში დრო გაგვეპარა და უნდა გავთიშო, იმიტომ რომ სხვა ნიშანზე უნდა გადავიდე, დავუბრუნებით მერე სხვა დროს კიდე ამ საკითხებს. მადლობა.